დავბრუნდით პირდაპირ ეთერში პოლიტიკური კვირა კვლავ პირდაპირ ეთერშია ტევ პირველი განაგრძობს უწყვეტ ეთერს და გავაგრძელებთ საუბარს ჩვენი სტუდიის სტუმრებთან პირველ რიგში მაინტერესებს როგორია თქვენი განწყობა გუშინდელი დღის შემდეგ გიორგი თქვენგან მინდა დავიწყო გიორგი სავანელს მიმართავ გიორგი ძალიან მძიმე დღე იყო შედეგები ნამდვილად ძალიან იმედიანად ვიყავით, მაგრამ საბოლოოდ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. რა მოლოდინი გქონდათ თქვენ და რა განწყობა გაქვთ დღეს? და რა ელოდებით, რას ითხოვთ ოპოზიციისგან, აი რა არის ახლა უკვე თვლით თუ არა რომ რაღაც ცვლილებები კიდევ შეიძლება ამ ქვეყანაში მოხდეს? მოგესალმებით. მოლოდინი ნამდვილად იყო, აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ, რომ ვერ წარმომედგინა თუ ის შედეგი იმ შედეგს დაიწერდა ჩვენი ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, რაც ნახეთ და რასაც გავეცანეთ. ამიტომ ცოტა ისე ზოგადად რო ვთქვა, მე მიმაჩნია, რომ ყველა დიდმა და ნამდვილმა ქართველმა, რომელმაც მოიტანა ჩვენამდე საქართველოს იდეა, მისი თავისუფლების თუ დამოუკიდებლობის იდეა, მოკლეს ყველა გარდა ტერენტი გრანელისა წალენჯიხაში, აი ეს ტერენტი გრანელი, რომელიც 21 წელს უიშვიათესი იყო, რომელმაც ოკუპაციის დროს პირდაპირ თქვა და დაწერა, რომ საქართველო ხომ ეს მხარეა, სადაც ცოცხალი ხალხი მარხია და დღეს სწორედ ოკუპაციიდან 100 წლის თავზე აი ამათ დაგვიყენეს ის დღე, როდესაც საქართველოში ცოცხალი ხალხი მარხია და ვინც არ უნდა აღშფოთდეს, ვისაც რაც უნდა ტანზე ეკალმა არ დააყაროს, აი იმათ საპასუხოდ ვიტყვი ზუსტად, როდესაც გაყალბების და აი ამ დაშინების დროს იღებდნენ და არ ვიცი 50, 100 თუ 200 ლარს თუ რაღაცა და წირავდნენ საქართველოს მომავალს, აი მაშინ რატო არ აყრით ტანზე ეკალი და მაშინ რატო არ ემართებათ ის ელეთმელეთი, რომ წირავენ საქართველოს დემოკრატიულ მომავალს, აი იმ კოალიციის მომავალს, რომელსაც უნდა გამოეწვიათ ცვლილებები და რაღაც დოზით გავეყვანეთ ჩვენ სამშვიდობოს შეიძლება, იმიტომ რომ ერთადერთი ალტერნატივა ხო მართლა კოალიციაა და მეტი არაფერი. და ამიტომ მე უბრალოდ მართლა გაოგნებული ვარ, აი ჩვენი საზოგადოების ძალიან მტკივნეულია ჩემთვისაც და ალბათ ბევრისთვის, რომ ჩვენი საზოგადოება აღმოჩნდა იმდენად უგუნური, რომ აი ამ საოცარი ოდიოზური ხელისუფლების დაყრილი შიშები რა თქმა უნდა ბოდიშს ნაწილს აღმოჩნდა ისეთი უგუნური, რომ აი ეს შიში რომ დაბრუნდება ნაციონალური მოძრაობა, აი ეს რაღაცა ზღაპარი და მითი დააჯერეს და აი ძალიან უხერხ აჭამეს ამ ხალხს რა, როცა შთევრიული შანსი არ არსებობდა ამ არჩევნებით ნაციონალების დაბრუნების და მეტიც თუ ჩვენ რაიმე არ მოგწოლდა ნაციონალური მოძრაობის, ეს იყო უსამართლობა, ხო? პირველ რიგში, თორე რა არ მოგწონდა ჩვენ მათი გაკეთებული ინფრასტრუქტურული პროექტები, მათი აშენებული ქალაქები და თვითმმართველობის არჩევნები ხო სწორედ ის იყო, რომ მას არ ექნებოდა ცდომა არც ერთ ასე ვთქვათ სამართალდამცა უწყებაზე, არაშინაგან საქმეთა სამინისტროზე, არასასამართლოზე, ადგილობრივი თვითმმართველობის დროს მოხდებოდა სწორედ ინფრასტრუქტურული განვითარება, მაგრამ ყველაზე მთავარი, აი ეს დაწყევლილი ერთპარტიული მმართველობა გაირღვეოდა, რისი მიღწევად ჩვენ ყველას გვინდოდა. გაქვთ ამის იმედი, გიორგი? მე ველოდები გულწრფელად ვამბობ ოპოზიციისგან, რაიმე ალბათ ისინი მოიფიქრენ, რომ იქ არის გონიერი ხალხი ბევრი, რაიმე ქმედით ნაბიჯებს და რაღაცნაირად 24 წლამდე აი ამ მდგომარეობაში ყოფნა მართლა შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ საქართველოს სწორედ აი ამ ცივილიზებულ არჩევანს დაუსვას წესრიგი. ამიტომ არ მინდა რომ ძალიან ნიჰილისტური ვიყო დღეს, მაგრამ მართლა ძალიან აი გაოცებამდე აღშფოთებული ვარ, როდესაც აი ესე უტიფრად მით უმეტეს იმ ქალაქებში, სადაც აი ყველანაირი ასე ვთქვათ პერსპექტივა არსებობდა, რომ ოპოზიციას იქ უნდა გაემარჯვა და ერთი ყველაზე მთავარი რაც თბილისში გააკეთა იგივე აი ამ პარტიებმა ეს კოალიციური ხელისუფლება როცა წარადგინა, ამაზე მეტი რა უნდოდა ხალხს. ხო, არ ვიცი, ხალხის დადანაშაულება რამდენად სწორია, მე მაგალითად მაინც ვთვლი, რომ ხალხმა მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთა, მივიდნენ არჩევნებზე, ხმამისცეს ცვლილებებს, თუმცა ქართულმა ოცნებამ ეს კიდევ ერთხელ, არ ვიცი უკვე მე რამდენად არ დაუშვა და კვლავ საკუთარ თავს გაუფორმა გამარჯვება. გიორგი მშვენიერაძეს მინდა მივმართო. რა უნდა ქნას ახლა ოპოზიციამ? ჩვენ ვიხილეთ აქციაზე, საინფორმაციო მიტინგზე დაანონსეს მათ, რომ გადიან რეგიონებში, დაიწყებენ იქ ადგილზე მხარს დაუჭერენ ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისში და სხვა ქალაქებში
შემდგომ დაანონსეს დიდი აქცია, რა უნდა გააკეთოს ოპოზიციამ და როგორ უნდა იაროს შენს წარმოდგენაში სწორად, რომ აი ზედმეტი მოლოდინებიც არ გაუჩინოს ხალხს, მაგრამ ეს სიბრაზეც არ გაქრეს და კიდევ უფრო მეტად არ გაძლიერდეს აპათია და ნიჰილიზმი, რომელსაც ასე მიზანმიმართულად მუშაობს ამაზე და ნერგავს ივანიშვილი და მისი ოცნება. ხო, ცხადია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ის ადამიანები, რომლებიც ქართულმა ოცნებამ დაიქირავა ამ მომრჩევლებად, ფული გადაუხადა, ან აიძულა ამ მომრჩევლები ყოფილიყვნენ და მიიყვანა, თან ხდება იმაზე, საკუთარ თავთან, საკუთარ სინდისთან, რომ არჩევნები გაყალბდა. და ეს არის ქურდობა ჩვეულებრივი, ქურდბაცაცობა და უბრალოდ ქურდბაცაცობით მოპოვებული ძალაუფლებით სახელმწიფოს მართვა ძალიან ძნელია. მაშინ ან კიდევ უფრო უნდა გაზარდოს ქართულმა ოცნებამ ტერორი, საკუთარ მოსახლეობაზე რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს, რაც ცხადია ამ 3 წლის მანძილზე შეუძლებელია უგუ პროცესის გამომწვევი არ იყოს და არც მე არ უშვებ რომ 3 წელი არჩევნები არ იქნება საქართველოში. ან მეორე ვარიანტი არის რომ მას გაცილებით ადრე თავად მოუწევს ამ ტერორის გაზრდის მიუხედავად საკუთარი ლეგიტიმაციის გადასინჯვა, იმიტომ რომ მას ეს ლეგიტიმაცია ბუნებრივად არ გააჩნია, ხო? ჩვენ ვიცით რომ რაღაც ავტორიტარული რეჟიმები ატარებენ არჩევნებს, ატარებენ იმისთვის რომ საერთაშორისო საზოგადოებას ან საკუთარ მოსახლეობას შეუქმნან ილუზია, რომ მათ ხალხი ენდობა. ეს ილუზია საქართველოში ვერ შეიქმნება რეალურად და ჩვენ ყველა აქ ყოფნა ადამიანებას და ისინიც, ვინც ჩვენი ოპონენტების ნაქირავები ამომრჩეველი იყო, არ გულისხმობ გულწრფელ ქართული ოცნების ამომრჩეველს. აი ვინც ნაქირავებული ამომრჩეველი იყო, მან ხო ყველაზე კარგად იცის, რომ ეს ლეგიტიმაცია ქართულ ოცნებას არ აქვს. ამიტომ ეხლა რაც ოპოზიციას დღეს რაც მოვისმინეთ, ძალიან მწირი ინფორმაცია იყო, თუმცა გავიგეთ, რომ ისინი აპირებენ საპროტესტო მუხტის მობილიზებას. ეს თავისთავად ეს განწყობა საზოგადოებაში პროტესტის არის, ჩემშიც როგორც იგივე ამომრჩეველში არის, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ჩემი ხმა, რომელიც მივედი და მივეცი, გაუფასურდა ქართული ოცნების მიერ ნაყიდი ან შეშინებული ამომრჩევლის ხმით და მე არ მინდა რომ ეს ესე იყოს, მე მინდა რომ ჩემი ხმა იყოს დაცული. ამიტომ მეც როგორც იგივე ადამიანი ამ პროცესის მონაწილედ ვიგრძნობ თავს და ვიქნები. თუმცა ნებისმიერ იყოს გიორგი, მაგრამ აი როგორ დაცული და რა ხერხებია ამ ხმის დაცვის ეხლა უკვე. ამიტომ პირველი რაც უნდა გააკეთოს ოპოზიციამ არის რომ მან ხაზგასმით უნდა აღნიშნოს რომ ის აპირებს დაიწყოს ძალიან მკაცრი, ძალიან ესე ვთქვათ, ძლიერი სამოქალაქო პროტესტი, ოღონდ ეს უნდა იყოს ცალსახად არაძალადობრივი. ეს ანიშნავს არაძალადობრივი პროტესტი, ანიშნავს რომ სიმწვავე აკლია მას, ანიშნავს რომ კანონი არ ირღვევა. არაძალადობრივი ნიშნავს რომ არ ძალადობ ადამიანებზე და ეს ანიშნავს რომ შეიძლება არ წყობდე რაღაც პიკეტირებას ან ბოიკოტირებას. მეორე რაც უნდა იყოს ჩემი აზრით, ეს არის რომ მეთოდები, რომელიც იქნება გამოყენებული, უნდა იყოს საფეხურეობრივი. არ უნდა იყოს ერთ დღეს ყველა თოფიდან გასროლილი, ესე ვთქვათ, არამედ ყველა მოქმედებას უნდა ქონდეს საშუალება, აძლევდე აყენებდე მოთხოვნას, ელოდებოდე ხელისუფლების რეაქციას და ზდიდე შენს დაწოლას საკუთარი მოქმედებით. და რამდენად ხანგრძლივი შეიძლება ეს ბრძოლა იყოს? მესამე ეს არის სწორი ტაქტიკები. ტაქტიკები, რომლის მიზანიც უნდა იყოს, რომ კარგად დაანახოს საზოგადოებას, მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს ესე ვთქვათ, ხელისუფლებისადმი მეტნაკლებად ლოიალური არიან, შეიძლება არ არიან მისი ამომრჩეველი, მაგრამ მეტნაკლებად მაინც ლოიალურიან, რომ ამ ხელისუფლების პირობებში პერსპექტივა აღარ არსებობს და ამას ყოველთვის გამოაჩენს ყოველთვის სამოქალაქო წინააღმდეგობები, რომლებიც არაძალადობრივია და მასზე ხელისუფლების დაპირისპირება, იმიტომ ავტორიტარულ ხელისუფლებას ასეთი მოძრაობების ატანა უბრალოდ არ შეუძლიათ. ეხლა რამდენიხან შეიძლება გაგრძელდეს ამაზე სხვადასხვა გამოცდილება და ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, ასე წინასწარ თქმა შეუძლებელია, მაგრამ რაც გვინახავს, ეს არის ნერვების ომი, მათ შორის ნერვების ბრძოლა და კიდევ ერთხელ მეორე, ოპოზიციამ არ უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი დიდით, უნდა დაიწყოს ნაბიჯ-ნაბიჯ და პატარებით და კულმინაცია შექმნას მომავალში. თუ კი ამ შეცდომას დაუშვებს, რაც მანამდე ყოფილა, აყვება პირველად ემოციას და ეტყვის, რომ მე ხვალ მინდა ყველაფერი მივიღო ამის სანაცვლოდ, ფიქრობ, რომ მას მერე ძალიან გაუჭირდება, თუ კი პატარა მცირედ მარცხს განიცდის ამ პროცესში წარმატების მიღწევა. ილოს მინდა ვკითხო, ტელეფონს უნდა მოგწყვიტოთ ცოტა ხანი ილო. დღეს თქვა უკვე ოპოზიციამ, გარკვეული ტაქტიკა უკვე გააცნო, მხარდამჭერებს საუბარია იმაზე, რომ იქნება აქციები რეგიონებში, დედაქალაქში მასშტაბური აქცია, რიცხვი არ დაზუსტებულა, თავიდან თქვა კვირა დღე, მაგრამ შემდეგ ჩვენთან სტუდიაში თქვა ელენე ხოშტარიამ, რომ
ჯერ არ იციან, ზუსტად შეიძლება იყოს 6, შეიძლება 8, მაგრამ დანამდვილებით ნამდვილად არ იქნება 7. მადლობა ბუკა რომ შემომაშველე. დანამდვილებით მხოლოდ ის ვიცი, როდის არ იქნება. ის ვიცით, როდის არ იქნება. რას ელოდები შენ? აი რა განწყობა გაქვს დღეს და რას ელოდები, რას ფიქრობ, რა არის ახლა სწორი რეაქცია? აი გუშინ მე მაგალითად მე გუშინ არ მუშაობდი და უკვე მე შედეგები რო გამოცხადდა და მივხვდით რომ ისევ ყველგან წააგებინეს ოპოზიციას ერთი სული მქონდა ქუჩაში როდის გავიდოდი. აი დღეს რა განწყობით ხარ? ნუ განწყობა ყველაზე მძიმე პახმელია რო წარმოვიდგინოთ იმას გავს, მაგრამ მიუხედავად ამისა მეორე მხარეც არის ახლა ხო? ის რომ მე ვეთანხმები ადამიანებს, რომლებიც ასე თუ ისე მაინც ოპტიმისტურად არიან განწყობილები, იმას გულისხმობ, რომ მიუხედავად ამ ხელა წნეხისა, ახლა ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ხელისუფლების პროპაგანდა ესე მუშაობს, ხო? თან განსაკუთრებით ასე ვთქვათ, აი წელქვეშ რაღაცა სასწაული რაღაცები გამოიყენეს, ხო? აი თითეული რგოლის ნახვა, მე ცუდად ხვდი და ფიზიკურად უბრალოდ რა, იმიტომ რომ არაფერში აღარ ჭდებოდა ეს უბრალოდ ფაქტიურად message box-ი იყო ის რომ ვინც არ არის ჩვენსკენ არის ყველა ჩვენი მტერი და ყველას ესე იგი რა გამოდის რომ არც ქართული ტრადიციები აინტერესებს და არც ნუ რაღაც კოშმარი ყველაფრის ხო ანუ ეგ არის რა რომ თუ არ ხარ ჩვენთან შენ ყველაფერ ქართულს ეწინააღმდეგები რაზეც მე რთული ადამიანები ხა წარმოიდგინეთ როცა რეგიონში ხარ და იმას უყურებ ხო რეგიონში მათ შორის აქაც მაგრამ იქ ამ ხელა ზეწოლა არის ხა არის რეგიონები სადაც კრიმინალურ ავტორიტეტებს ძალიან დიდი ზეგავლენა აქვს ხო ის შენი მეზობელია თქვა არა კიდე 1000 რამეა რა და შესაბამისად გამგებელიც მე დაშინება მე მოსყიდვა ვიღაც გაჭირებული ახან ის ნიჰილიზმიც არის როცა ადამიანი ნიჰილიზმშია მე ფიქრობს რომ იცი რა არის ამით მაინც არაფერი არ შეიცვლება და მოდი რა მე რაღაცა სარგებლოს მაინც ვნახავ და ასე შემდეგ და გასაგებიც არის იმიტომ რომ ამაზე მიდის მუშაობა რომ აი სწორედ ეს სიტუაცია იყოს ეს ხო რაღაცა ქაოტურობის შედეგი არ არის მხოლოდ ეს არის ძალიან დიდი როქვია რესურსის შედეგად მოპოვებული სურათი ხო რომელიც არის შექმნილი და გამოძერწილი ასე ვთქვათ მექანიზმი რომელსაც ყოველ არჩევნებზე ახალ მეთოდს ამატებენ და ახალ ხერხს გაყალბების და მოპარვის და ასე შემდეგ კი და მე იმას ვფიქრობ რომ უბრალოდ ეხა ჩვენ რა მე არ ყოფილა რა თქმა უნდა უბნებზე მაგრამ მე მაინც გონია რომ წინა დღეებში წინა კვირეებში არის ძალიან ისე ნამუშევარი ანუ ადამიანებზე და კიდე იმას ვფიქრობ რომ ანუ მოსყიდვები იყო ძალიან დიდი და ამის დამტკიცება მართლა ძალიან რთული არის რა თქმა უნდა იყო დარღვევებიც მე დარწმუნებული ვარ ამაში მაგრამ საბოლოო სურათი არის ისე რომ ქართული ხალხის ნება არ არის ასახული არჩევნების გზით ამ ხელისუფლების შეცვლა რეალურად გეჩვენება არა არ მეჩვენება იმიტომ რომ ახლა და ვეთანხმები რომ ყველაზე ცუდი რაც მოხდა სწორედ ის რომ აი მეგონი ბატონმა კითაძემ თქვა რომ ყველაზე ცუდი მოხდა ის რომ აი ხალხში ეს საბოლოო თითქოს გამყარდა ასე რომ არჩევნების გზით უბრალოდ შეუძლებელი არის ეს თუმცა მე არ ვიცი ხარ ვარ პოლიტიკოსი და ვერ არც ანალიტიკოსი რომ გითხრათ რა იქნება სწორი მე ამ შემთხვევაში ვარ უბრალოდ ადამიანი რომელსაც მართლა მინდა ცვლილება და წვიან ხალხს მოусმენ რასაც გადაწყვიტავენ იმას გავაკეთებ მაგრამ მე მგონია რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა მე ის ადამიანები რომლებიც ახლა სახში შედან და Facebook-ზეც უყურებ ხო და წარმოიდგინეთ ხალხი რა დღეში არის რომ ცალკე აქციები, ცალკე არჩევნები, ესეთი სტრესული გარემო. მე ყველა კიდე Facebook-ში ცალკე პანდემია, ცალკე კიდე Facebook-ში ამდენ ინფორმაციას იღებს, ცალკე ხელისუფლება რომელიც გამოდის და დაქცინის რომ აი დაგამთავრეთ და წადი დაიძინეთ იკოტრიალთ არა მარტო პოლიტიკოსებს, ეს ყველას ეხება საერთოდ ხო? ყველა ვინც ოპოზიციურად განწყობილია არის ნიშნის მოგებით საუბარი რაც არის ძალიან სტრესული ხო? და შესაბამისად მიუხედავად ამ ყველაფრისა მე აღფრთოვანებული ვარ იმ ადამიანებით რომლებიც აი გამოვიდნენ და მართლა თავისი ნება დააფიქსირეს და მართლა რა უნდა უთხრათ აი ამ ადამიანებს ხო გარდა მადლობისა და მე მაინც ეს იმედს მაძლევს იმიტომ რომ იმედი მაქვს რომ სიმართლე ადრე თუ გვიან გაიმარჯვებს სჯობს ადრე ვიდრე გვიან რა თქმა უნდა შეკითხვით ამერიკაში მცხოვრებმა ჩვენმა ქართულმა ექიმმა ზურა გურულმა ესე თქვა რომ საქართველოს versus ბელოგრუზიაო ეს არჩევნებამდე იყო გუშინდელი არჩევნების დღის მერე როგორ ფიქრობთ გავიღვიძეთ უკვე ბელოგრუზიაში თუ გვაქვს კიდევ შანსი და უნდა ვიბრძოლოთ რომ ეს არ დადგეს გუშინდელი დღის მერე აი მე ვუყურე რა ესე ბრძოლა წესების გარეშე ტერორი და თავრობა ვიხარ რომ ესე იგი თქვენ სიგმარში ხმარის მის ნიკო უნდა შეგაწყვეტინოთ 2 წუთით მოდი მიკროფონი მიაწოდეთ ხო ავი მიკროფონში ვისაუბრეთ მე გუშინ
არ ვიცი, აი მე ესეთი არჩევნები არ მინახია ბრძოლა წესების გარეშე. ისევ არის მის ხმა გასწორდა, კი ბატონო, გასწორდა. გასწორდა, კი, გასწორდა, ტერორი, ესე იგი ძალადობა ჟურნალისტებზე, ჩვენ გვახსოვს როგორ დამთავრდა ძალადობა ჟურნალისტებზე, ისევ იგივე გრძელდებოდა და მთავრობა გითხრა, ესე იგი მოკლედ სიზმარში ნახეთ. კარგი ცხოვრება ნატო, ევროკავშირი და რეალობაში ტერორი. ხო? და რა მინდა თქვა, ესე თავარი რა არის, ახლა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ კოალიციური მთავრობის. მათ უნდა შესავაძონ, ესე იგი რაღაც ესეთი სტრატეგია, სწორი სტრატეგია, რა თქმა უნდა, ყველანაირი ძალადობა უნდა დაიგმოს და კანონით. რაღაც აი ესეთი გზებით რა, იმიტომ რომ ცით რა, აი გვახსოვთ ჩვენ წინა მთავრობის მაგალითები, დაუშვათ ეს ძველი ბიჭების გამოყენება იყო მაშინაც, ეხლაც არის. ხო და აი ძველი ბიჭები და ისეთი ქვეყანა აშენდეს და გადაიდგეს საბიჭო, ეს ძველი ბიჭების რომ დაასაქმონ, იმიტომ რომ მათი შვილები, მე ვიცი მაგალითად მათი შვილები პატრიოტები. აი ძველი ბიჭების შვილები არიან პატრიოტები, ისეთი შვილები გაზარდეს. თუნდაც აი ეს ყვარაცხელიას მაგალითი გავიხსენოთ იმ ახალგაზრდა ყმაწვილის და ვიცი ძალიან ისეთი საზოგადო მოღვაწეები, მათი შვილები პირიქით კრიმინალები. ამიტომ ხელი არ უნდა ვკრათ პირიქით. მე მინდა იყოს რაღაც ესეთი ქვეყანა, სადაც იქნება კანონი იკანონებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს. ეხლა ამის გამოსავალი რო ვიცოდე, არ ვიცი, ეს უნდა ზუსტად აი ეს ნაბიჯი გადადგას. ან ხუთოვნაობა დაძებენ მოილაპარაკებენ და სწორი სტრატეგია შესავაზონ, იმიტომ რომ ბოლო ჯამში ყველაფერი არის ხალხის ხელში. თუ ხალხი მოინდომებს და იქნება სწორი სტრატეგია, თუ იყო იქ 60,000, გამოვა 300,000 და მეტი. გასაგებია. გიორგის ბატონო? მადლობა ბუკა. არის. გიორგის მინდა ვკითხო მთიულიშვილს. გიორგი, შენ ხშირად ყოფილხარ ჩვენი სტუმარი და ძალიან ბევრ თემაზე გვისაუბრია ჩვენ. აი სტრატეგიაზე საუბრობს ოპოზიციაც, ეხაც ნიკოს ახსენებდა, როგორი უნდა იყოს სტრატეგია, მაგრამ რამდენად იმედიანად ხარ, რამდენად ფიქრობ, რომ როგორიც არ უნდა იყოს ოპოზიციის სტრატეგია და სხვათა შორის ოპოზიციის ლიდერებმა, კოალიციის ლიდერებმა, რომლებიც თქვენამდე იყვნენ ჩვენი სტუმრები, ისაუბრეს იმის შესახებ, რომ მათ მართლაც აქვთ კონკრეტული გეგმა, ისაუბრეს, რომ რაღაც პლატფორმა უნდა შეიქმნას, სადაც ამა თუ იმ პროფესიაში პროფესიულად წარმატებული ადამიანები იქნებიან ჩართული, რომ აჩვენონ ხელისუფლებასაც, მოსახლეობასაც რეალურად როგორ უნდა იმართოს სწორად ქვეყანა. რამდენად სწორ გზად მიგაჩნიათ ეს თუ აი რა არის ახლა სწორი გზა ცვლილებებისკენ, რას ელოდები, რას ითხოვ და რას ფიქრობ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ყველაზე კარგი ამ ბოლო წლებში რაც მოხდა ეს კოალიცია, რისთვისაც მართლა მე პირადად სიხარული დავაენთე რომ მოხდებოდა გარდატეხა და ეს ერთპარტიული 30 წლიანი მმართველობა გადავიდა და ნელ-ნელა კოალიციურ მმართველობაზე, სადაც ამავდროულად იგივე ის ოცნების წევრებიც იქნებოდნენ, როცა დავუშვათ მივიღებდით საპარლამენტო არჩევნებს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ არ მიგვიღია გუშინ არჩევნები, ჩვენ მივიღეთ გუშინ ქართველებს შორის ბრძოლა, ხელჩართული პირდაპირ მნიშვნელობით დაპირისპირება და ჯერ ისედაც ფაქტიურად სამოქალაქო ომის ზღვარზე ვართ, ისე ვართ ორ პოლუსად გაყოფილები და რასაც მე ხელისუფლება კიდევ უწყობს ხოლმე ხელს. ამიტომ იდეალური ქვეყანა რითიც თუ გვინდა რომ მივიღოთ, ეს არის კოალიციური მმართველობა და არა ერთ ადამიანზე ჩამოკიდებული და მისი გაღმერთება, ან ერთ პარტიაზე ჩამოკიდებული და მათი გაღმერთება, იმიტომ რომ შეიძლება ბევრმა არ იცის, რომ მე შენ როცა ერთი პარტია მართავ ქვეყანას ხომ და ცვლილება არ ხდება, რაღაცა სულ გიჩნდება იმის განცდა, რომ შეუცვლელი ხარ და მე მარტივადაც ჩაგრავ, მარტივადაც აბულინგებ და მარტივადაც ანგრევ სახელმწიფოს. მაგრამ მე აი ყველაზე მართლა მაინტერესებს, აი გულწრფელად მაინტერესებს იმ ადამიანების აზრი, ვინც აი მისცა ხმა ოცნებას, თუნდაც ეს იყოს 20% ან 25%, რომ აი რას მისცეს ხმა, გაძვირებულ პურს, გაძვირებულ დენს, გაძვირებულ საკვებს. ბევრმა მათგანმა საკუთარ კეთილდღეობას, ბევრმა მათგანმა დღევანდელი კვერცხი არჩია, ხვალინდელ ქართავს და ასე შემდეგ. ეს არ არის რეალობა, რაც მოხდა. იმ 50 ლარით რას მისცეს ხმა, ამაზეა საუბარი. იმ 300,000 მშიერ შვილს მისცეს, იმ დედას მისცეს საკუთარ
არ დედას მისცეს ხმა საზღვარგარეთ ცხვის მოსავლელად რომ არის წასული და ვერ ჩამოდის აქ, იმიტომ რომ მე აქ ვერ გამოკვებავს შვილს, აი რას მისცეს ხმა, აი ამას ვერ ხვდები. შეიძლება მათთვის რაღაცა სხვა ირეალური საქართველოა, სადაც ყველაფერი კარგად არის და მე ვარ აცდენილი ამ რეალობას და ამიტომ მეც მინდა რომ დავინახო. შეგეპარა რომ შესაძლოა შენ ხარ აცდენილი. შეიძლება, მაგრამ როგორ შეიძლება ქვეყნის 50% იყოს აცდენილი. ამიტომ იმ სუფრასთან ჭიქის ჭახუნით და მე საქართველოს გამო ტყვიას გადავეხობები, ანუ რა აღმოჩნდა რომ 50 ლარის გამო ვთმობთ საქართველოს, ვწირავთ მშობელს, ვტოვებთ იქ სადღაც გადაკარგულში და შეერ შვილს ვეუნებით რომ იცი რა მე დღევანდელი 50 ლარი მირჩევნი ავიღო და შენ რაღაცა მოგივიდეს მშიერი. ამიტომ აქ უნდა მოხდეს ამავდროულად ჩვენი გამოფხიზლებაც. მარტო კოალიციაც ვერაფერს ვერ გვიზავს თუ ჩვენ არ მოგვინდა ცვლილებები. რა თქმა უნდა, მარტო ევროპა და ამერიკაც ვერ გვიშველის ვერაფერს, ხო? ისინი შემოქმედავენ და გვეტყვიან ჩვენ თუ არ ავიმაღლეთ ხმა რომ ამათ ესე უნდა ცხოვრება და მოდი რა ჩვენს თავს მივხედოთ. შესაბამისად და ხო დაღუპულები ვართ, კიდევ უფრო დავიღუპებით თუ ჩვენი გაერთიანებაც მარტო კოალიციის არა, თორე და უნდა ვისწავლოთ აუცილებლად და უნდა ვისწავლოთ არჩევნების გზით გადარჩევა. მოვა რომელიმე იგივე კოალიცია ხელისუფლებაში 4 წელიწადში გადავირჩიოთ, სანამ მადაზე მოვლენ რო ჭამონ, გადავირჩიოთ, ჩვენს ხელში არ არის ვის შემოხაზა. ამისთვის ჯერ ეს ხელისუფლება უნდა აუცილებლად პირველ რიგში რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ეს? კი, დათესეს ნიჰილიზმი, რომ არჩევნებით არაფერი არ ხდება, მაგრამ ჩვენ თუ გავერთიანდებით, ჩვენ თუ გარეთ გამოვალ და გავაპროტესტებთ, რომ ჩვენ არ გვინდა ერთმართველობაში მონობა 30 წლიანი, აუცილებლად მოხდება ცვლილებები. ამას თუ მე ევროპას და ამერიკას დაინახავს, რომ ჩვენ არ გვინდა ამ ჭაობში, ხო? ცოტა ისინი მოგვეხმარებიან, ცოტა ჩვენ თავებსაც მივეხმარებით და მოხდება ცვლილება გარდაუვალი. ამიტომ ნიჰილიზმში არ ჩავარდეთ, ვიბრძოლო და აუცილებლად მოვიგებთ. მიყვარს ასეთი ოპტიმისტი ადამიანები. გია ჯაფარიძეს მინდა და გიორგისაც კითხო ასევე, აი გიორგი მახსენა ამერიკა და ევროპაც. ალბათ თქვენს რა თქმა უნდა ერთსაც მეორესაც და მეც უდმივად, აი, როდესაც ესეთი ვითარება, აიძაბება, ესეთი არჩევნები ტარდება, ყოველთვის მე მომართავენ, ყოველთვის ესე შინაურულად, რომ რას ჭივა ამერიკა, რას ამბობენ, დაგვიჭერენ მხარს, იქნება მათი მხრიდან კრიტიკული განცხადებები, სულ აქვს ხალხის ნაწილს და ხალხს აქვს იმედი, რომ აი იქიდან ითქმევა გადამწყვეტი სიტყვა და იქ ესე ვთქვათ მოვა ის სიგნალი და ზარი, რომელიც მე ამ ხელისუფლებას გონში ჩააგდებს. რამდენად უნდა კონდეს აი ამ ხალხს უპირატესი მოლოდინი ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ აი ესე მინდობა მათზე, რომ აი ახლა ისინი ამას ეტყვიან, ამას არ გაატარებენ, არ დაუშვებენ და მე ყველაფერი გამოსწორდება. დაიწყე გიაში. კი. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მე მგონი რამდენიმე რაღაცა უნდა ვთქვათ. ერთი რომ მოდი, მაშინ მე ცოტა სხვანაირად დავიწყებ, ჯერ არჩევნებს შევეხები. იმედი მქონდა, მაგრამ ხა მოლოდინი არ მქონდა. მე ზოგადად ცნობილი ვარ იმით, რომ მაინც და მაინც ოპტიმისტური პროგნოზების და მოლოდინების აწევა არ მიყვარს ხოლმე. მეორესაც შევეხები რა უნდა გააკეთოს ოპოზიციამ, მე მგონი ოპოზიციამ უნდა გაანალიზოს ის რაც მოხდა. მე ზოგადად მჯერა უფრო სამთავრობო კოალიციების, როდესაც ჯერ პარტიები შევლენ იქ სადაც უნდა შევიდნენ და მერე იქ იწყებენ თანამშრომლობას, ზოგადად აი ესეთი ტიპის კოალიციების მომხრე ვარ, თუმცა ის რაც მოხდა ესეც კარგია, საიდანაც ხო უნდა დავიწყოთ. მეც არ მომწონს ერთი დომინანტი პარტიის სისტემა საქართველოში, მეც გონია რომ მით უმეტეს საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში და თუ ჩვენ ევროპული საპარლამენტო რესპუბლიკა გვინდა, უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ კოალიციური მთავრობები შეიძლება გქონდეს. მე ვფიქრობ ოპოზიციამ გიორგი ძალიან კარგად ჩამოთვალა, რაც უნდა გააკეთოს. ერთი, რასაც დავამატებდი, მე მგონი არის ის, რომ ოპოზიციამ უნდა დაიწყოს პოლიტიკური პარტიების მშენებლობა ქვემოდან ზემოთ, ზემოდან ქვემოთ პოლიტიკური პარტიების დრო, როგორც აი ამ არჩევნებმა გვიჩვენა ეს ქვემოდან ზემოთ. ქვემოდან ზემოთ, ანუ grassroot ამომრჩევლები, მხარდამჭერები, პარტიის წევრები, არა ერთი ლიდერის გარშემო გაერთიანებული პარტიები, არამედ ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული ადამიანები, შიდაპარტიული დემოკრატიით, შიდაპარტიული დემოკრატიის მექანიზმები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს
საკმაოდ ესეთი ვრცელი ჩამონათვალი, იმიტომ რომ ოპტიმისტურ ნოტაზე გადაგიყვანო და მამუკა ხაზარაძე მისაუბრა სწორედ ამის შესახებ. ხო, მე მთელი დღე არაფრისთვის არ მისმენია სამწუხაროდ, თუ ისაუბრა ძალიან კარგი და მივესალმები და მე მგონი ეს სწორია და მე მგონი ეს გამოსავალი, იმიტომ რომ სხვანაირად ამ სისტემაში ხო მოგება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ყველაფერი აქვს ძალიან კარგად დათვლით გაკეთებული ქართულ ოცნებას. ხო, ყოველთვის ის იქნება აი რაღაცა ზღვარზე, იმ ზღვარზე, რა ზღვარზეც დასავლეთი რომელიც არ არის ახლა ჩვენ გვიყვარს ზოგადად ჩვენ გვიყვარს ეს კლიშეები რაღაცა პროდასავლური პრორუსული პროის მე არ მიყვარს ესენი რა ზოგადად ეს დასავლეთი ხშირად წარმოგვიდგენია ერთიანი ის არ არის ესე ერთიანი ამერიკის შეერთებული შტატები ევროპის კავშირი თვითონ ევროპის კავშირში დედაქალაქებს სხვადასხვა ინტერესები აქვს რეგიონის მიმართ სხვადასხვა ქვეყანას სხვადასხვა ინტერესი აქვს ზოგს საერთოდ არ აქვს ეს ყველაფერი გასათვალისწინებელია მე უნდა გავითვალისწინოთ რომ დასავლეთს აქვს თავისი ინტერესები თუ ეს ინტერესები არის მომსახურებული ხო მაშინ ის ნებისმიერ თავრობას დაუჭერს ხარს თუნდაც ისეც რომელიც არჩევნებს აყალბებს დგამს ან არჩევნები გადის აი იმ ზღვარზე რა ზღვარზეც ხშირად თქვა ქართული არჩევნები გასულა მე არ მინდა ეხლა თქვა ის რომ ეს იყო აი პირველი ისეთი არჩევნები რასაც თქვა აი რასაც აი გუშინ ადგილი ქონდა ხო წინა საპარლამენტო არჩევნები გავიხსენოთ და გავიხსენოთ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები. იქიდან დაიწყო რაღაცეები, რაც მე კიდევ უფრო დაიხვეწა 2020-ში და 2021-ში უკვე მივიღეთ აი ყველანაირი ფორმა, კომბინაცია, რაღაცა კომბინირებული ვარიანტი, როგორ შეიძლება დადგა არჩევნები ისე, რომ დასავლეთმა ეს არჩევნები თან ჟარგონს ვიხმარ, გაგიправოს, ხო? ეს ასე იქნება სულ, ამიტომ ახალი მექანიზმებია. მაშრას შანსია თუ ეს სულ ასე იქნება. შანსი ეგ არის, რაც თქვი, ოპოზიციაც უნდა დაფიქრდეს, გაანალიზოს, ოპოზიცია უნდა გადახალისდეს, და ხელისუფლებამ სულ აყალბოს არჩევნები? რო არ მივცეთ ხელისუფლებას იმის საშუალება, რომ მან სულ აყალბოს არჩევნები, ერთი რაც გიორგიმ ჩამოთვალა, ეს რა თქმა უნდა არის გასაკეთებელი, მაგრამ ამის პარალელურად გასაკეთებელი არის პარტიების მშენებლობა, რომელსაც ექნება ისეთი მექანიზმები, რომლითაც დაიცავს მაგალითად ხმებს. არ გამოვა ხმების ასე დასვლა, ხვდებით? არ გამოვა რაღაცა კოორდინატორების იმედად ყოფნა, არ გამოვა საარჩევნო კომისიებში იმ ადამიანების იმედად ყოფნა, რომლებიც აი არანაირი კავშირი ამ პარტიასთან არ აქვს, არანაირი იდეური არაფერი, საერთოდ და თან მე ისე გამოდის, რომ ერთი და იგივე მაგალითად რომელიღაცა სოფელში სულ ნაცესავების ხედან ამ კომისიაში და მე ერთმანეთში მოგვარდებიან. იმიტოა ეს ოქმები როგორიც არის, ხო? ანუ პოლიტიკურ პარტიებს ჭირდება ნამდვილი მხარდამჭერები, პოლიტიკურ პარტიებს ჭირდება ნამდვილი წევრები, პოლიტიკურ პარტიებს ჭირდება დემოკრატია ქვემოდან ზემოთ. ესეც გასაკეთებელია. რა თქმა უნდა, ისიც გასაკეთებელია, რაც გიორგი მახსენა. რა ჩამოთვალა. რა თქმა უნდა, ისიც გასაკეთებელია, რომ პოლიტიკური პარტიები უნდა იყვნენ მუდმივად მზადყოფნის რეჟიმში, იმიტომ რომ შეუძლებელია ეგეთი მთავრობები არ არსებობს, ყველაზე წარმატებული მთავრობები ყოფილა, რომელსაც სადღაც მოსრიალებულან, სადღაცა ფეხი აუწდებათ. შეუძლებელია ამ ლეგიტიმაციით. ყველაზე კარგად ხო ქართულმა ოცნებამ იცის, რომ ის ლეგიტიმაცია არ აქვს, რითიც შეუძლია, რომ აი ამ ხელა უმრავლესობით მართოს, ხო? ყველაზე კარგად ხო თვითონ იცის, რომ პრეზიდენტის დასვეს, იცის, რომ საპარლამენტო უმრავლესობაც ხელოვნურია და დადგმული არჩევნები იყო, იცის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებიც იმ გზებით წაიღეს, რა გზებითაც წაიღეს. ყველაზე კარგად თვითონ იცია, რომ არ არის ახლა მათი ხელისუფლება ყველაზე უფრო მაღალი ლეგიტიმაციის. ამ ქვეყანაში ჩვენ გვინახავს ბევრად უფრო მაღალი ლეგიტიმაციის მთავრობები. ყოველთვის ყველა მთავრობას უფრო მეტი ლეგიტიმაცია ჰქონდა, ვიდრე დღეს აქვს ქართული ოცნების მთავრობას. ამიტომ მზადყოფნა სულ უნდა იყოს იმის, რომ სადღაც შეიძლება ისევ ფეხი დაუშვეს. ხელისუფლების შეცდომის იმედად. არა მხოლოდ ყველაფრის იმედად, ხელისუფლების შეცდომისთვის უბრალოდ მზად უნდა ვიყოთ, მაგრამ პარტიები უნდა ვაშენოთ და ყველაფერი ის უნდა გავაკეთოთ, რაც ბატონმა გიორგი მშვენიარაძე მაგ უკვე ახსენა და ჩამოთვალა. და გიორგის უნდა გადავწე მე. გიორგის და შემდეგ და ერთ ინფორმაციაზე დავაზუსტებინო გიორგი. კი ბატონო, მოგესალმებით, მაყურებელს მივესალმები და ამ სტრეს საზოგადოებას მივესალმები. რა თქმა უნდა, ზოგადი შეფასება ის არის, რომ გუშინდელ არჩევნებთან საერთო არაფერი ქონდა. ეს იყო ყველაფერი არჩევნების გარდა. ეხლა დავიწყებ საერთაშორისო შეფასებებით, რაზეც კითხვა იყო დასმული და მე ორ სიტყვას ვიტყვი რა უნდა გაკეთდეს, ხო? ეხლა რაღაც საზოგადოების ნაწილი სკეპტიკურად უყურებს, რომ რა მნიშვნელობა აქვს რა სიტყვი, ან დასავლეთში ოცნება მაინც იმას გააკეთებს, რაც უნდა. ეს არასწორი შეხედულებაა. რამდენად ადეკვატური იყო შეფასებები, გიორგი, ესეც მაინტერესებს. ხო, და აუცილებლად ვიტყვი მაგას. ხო, ეს არასწორი შეხედულებაა და მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციამ
ბოლომდე ამოწუროს სამართლებრივი მექანიზმები იმისთვის, რომ იგივე ის საერთაშორისო შეფასება იყოს სრულად ისეთი, როგორც უნდა იყოს, ხო? და რეალურად ჩვენ პირველად შეფასებაში გავიგონეთ ისეთი სიტყვები, როგორც არის ამომრჩევლის მოსყიდვა, ძალადობა ამ მომრჩეველზე, გავიგონეთ ის, რომ მართლ პარტიასა და სახელმწიფოს შორის ზღვარი არის წაშლილი და კიდევ უამრავი კრიტიკული შეფასება, რაც შეიძლება წინა არჩევნებში ჩანდა, მაგრამ მანამდე ესეთი რამეები არ მოგვისმენია. ესეთი მკაფიო არ იყო. რა თქმა უნდა, მე ველოდები, რომ შემდეგი, საბოლოო შეფასებები იქნება უფრო მკაცრი, თუმცა თუ ჩვენ ველოდებით იმას, რომ ან ეუთო, ან ევროპარლამენტი, ან სხვა რომელიმე მისია იტყვის, რომ იცი რა, ეს არჩევნები იმდენად ცუდი იყო, რომ ლეგიტიმაცია კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, ასეთი შეფასება არ იქნება. ჩვენ გავიგონებთ, რაც იყო და მე უკვე ქართული საზოგადოების გადასაწყვეტია, ანუ ჩვენ მივიღებთ ასეთ არჩევნების შედეგს, ეს არის ჩვენი სტანდარტი, ასეთი ხალხი ვართ, თუ არ მივიღებთ. რასაც მიიღებს ქართული საზოგადოება, ჯამში იმას მიიღებს საერთაშორისო საზოგადოებას. კი, აუცილებლად. ამიტომ საერთაშორისო საზოგადოების შეფასება იქნება ძალიან ძლიერი იარაღი იგივე ოპოზიციის და საზოგადოების ხელში, თუ კი ის იბრძოლებს, მაგრამ საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ ვამბობ, რა სტანდარტსაც ჩვენ მივიღებთ, როგორც საზოგადოება, აი და იმას მიიღებს დასავლეთიც. ეხლა მეორე რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ წინ გადაიდგას ნაბიჯები და ყველა ვხვდებით, რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება. იმისთვის გიორგი, რომ არჩევნების რწმენა დაუბრუნდეს ხალხს, იმიტომ რომ არჩევნებისადმი გაჩნდა, ხო, გარკვეულწილად მართლაც კი ბატონო, და ეს ძალიან საშიში ფაქტორია. ეს ხელისუფლება არჩევნების გზით და აი როგორ უნდა დაბრუნდეს ეს? მართლა ხო ხა არავის არ უნდა ამ ქვეყანაში რევოლუცია და არავის არ უნდა არც არეულობა და არც ქუჩაში დგომა არ ეხალისება არავის. არჩევნებზე დაირაზმა ხალხი მივიდა უმრავლესობამ ოპოზიციას სახმა, თუმცა შედეგად მაინც გამარჯვებული აღმოჩნდა ქართული ოცნება. ხო, გავაგრძელებ იქიდან, რომ თუ ჩვენ მზად ვართ, რომ მივიღოთ ასეთი შეურაცხყოფა, რომელიც მოგვაყენეს და მე მინდა აქ წარმომადგენელ საზოგადოებასაც და ტელემაყურებელსაც უთხრა, რომ ის რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ გუშინ, ეს არის თითოეული ჩვენგანის პირადი შეურაცხყოფა. როდესაც ადამიანები გართმევენ არჩევანს, ხო, ეს არის ჩვეულებრივი შეურაცხყოფა, რაზეც პასუხი უნდა გასცეს ადამიანმა. ის ფაქტი, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვინც არის დღეს და რასაც ამბობს ყოველდღიურ რეჟიმში, ეს არის შეურაცხყოფა თითეული მოქალაქისა, რომელიც ცოტა მაინც აზროვნებს. და შესაბამისად მივდივართ იქითკენ უკვე, რომ რა უნდა გაკეთდეს. ოპოზიციამ უნდა მოახერხოს რა, რომ ყველა მექანიზმი, რომელიც მის ხელში არსებობს, იქნება ეს ქუჩის პროტესტი, საპარლამენტო მექანიზმები, ადგილობრივ დონეზე არსებული საკრებულოში არსებული მექანიზმები, რომელიც გაჩნდა უკვე, ხო? 6 საკრებულოა, სადაც ქართულ ოცნებას უმრავლესობა აღარ აქვს, ხო? ეს ყველაფერი უნდა გამოიყენოს მაქსიმალურად იმისთვის, რომ ქართულ ოცნებას, რომელიც არალეგიტიმური მმართველია და მიუხედავად იმისა, რომ ტაბლოზე ჩვენ ვიხილეთ სხვა ანგარიში, მაგრამ რეალურად ჩვენ დავინახეთ, რომ მინიმუმ დიდ ქალაქებმა პირდაპირ უარი უთხრეს ოცნებას, ეს ნიშნავს, რომ ოცნებას ქვეყნის მართვა და ამ ქალაქების მართვა გაუჭირდება. და რადგან გაუჭირდება, სწორედ აი აქ უნდა მაქსიმალურად აქტიური უნდა იყოს ოპოზიცია, რომ ყოველი ცისმარე დღე ქართული ოცნებისთვის იყოს დისკომფორტი. და ამასში ხელი უნდა შეუწყოს იმ ადამიანებმა, რომლებიც თავს გრძნობთ შეურაცხყოფილად. ეხლა კიდე რა არის, უნდა ჩართონ ეს ადამიანები, ეხლა დავინახეთ, რომ დაახლოებით აი უხეშად რო ვთქვათ, არის 50-50-ზე, ხო? მაგრამ ერთ მხარეს არის მოტივირებული ადამიანთა ერთობა, რომელსაც პირდაპირ ფინანსური არც სხვანაირი ინტერესი არ აქვს და მეორე მხარეს არის საზოგადოება, ნაწილი მოსყიდული, ნაწილი შეშინებული, ნაწილი რაღაცა. ანუ აი რომელი ნაწილის მოტივირება უფრო ადვილია თქვენი აზრით, ხო?
იმ ნაწილის, რომელიც ამ შემთხვევაში ოპოზიციას მხარი დაუჭირა. ამიტომ ოპოზიცია მაქსიმალურად ფართო საზოგადოება უნდა ჩართოს, ასე ვთქვათ, ამ პროტესტში თუ დაუმორჩილებლობაში თუ რასაც დაარქმევს და თითოეული დღე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ქართული ოცნებისთვის უნდა იყოს დისკომფორტის მომტანი მანამ, სანამ ისინი ვეღარ შეძლებენ ქვეყნის მართვას და ეს მიგვიყვანს უკვე არჩევნებამდე. აქ გაისმა, რომ არჩევნების გარეშე ცვლილება. ყველა შემთხვევაში არჩევნებამდე უნდა მივიდეთ. ისევ და არჩევნების საშუალებით უნდა შევცვალოთ ოცნება. ოღონდ აი ეს არჩევნებამდე მისასვლელი გზაში ოცნება უნდა დაჯაბრნო და უნდა დაასუსტო იმ დონეზე, რომ მე ესეც ვეღარ გააკეთოს, რაც გააკეთა. კარგი, ნინოს ვიცი რომ ეჩქარება, ამიტომ მინდა ერთი კითხვა დავსვა. ნინო, სესკოს თავმჯდომარე საოლქო კომისიებს სთავაზობს ასეთ ინიციატივას, რომ სავალდებულო 5 უბნის ნაცვლად 7 საარჩევნო უბნის შედეგები გადათვალონ. რას გვაჩვენებს ამითი? რაღაც დემოკრატიობანას გვეთამაშება თუ აი თქვენი შეფასება როგორია? იმის შემდეგ რა დარღვევებზეც თუნდაც თქვენი საუბრეთ და არა მარტო თქვენ. ახო, ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც ვისაუბრეთ, იმდენად რამდენადაც დარღვევების უფრო დიდი ნაწილი არ მოდიოდა, თქვათ, უბნებზე, შესაბამისად ამ გადათვლამ ჩვენ შესაძლოა არ გვანახოს ეს დიდი პრობლემები, რაც შესაძლოა არჩევნებს უკავშირდებოდეს და სწორედ ამიტომ მგონია, რომ ჩვენ დიდ პრობლემებს ვერ ვნახავთ ახლა და 5-ს გადავთვლით 7-ს თუ 10-ს, დაახლოებით ერთი და იგივე შედეგი დადგება, იმიტომ რომ მე როგორც ვისაუბრე, თუ ჩვენ ვსაუბრობთ პრობლემებზე, რომელიც ხმებს გადაწყვეტ და ეს არ იყო დიდწილად საარჩევნო უბნებზე. ამიტომ ვფიქრობ, რომ ალბათ ეს არის ძირითადი მიზანი ამ გადათვლების, იმიტომ რომ მათ დიდ ცვლილებებს და სხვაობას ჩვენ ვერ დავინახავთ. ელოდებით თუ არა, რომ საბოლოო დასკვნა იგივე საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების იქნება ბევრად უფრო მკაცრი. მე სხვათა შორის აქ რომ მოვდიოდი, წავიკითხე ევროკავშირის დასკვნა, რომელიც არის ძალიან ზუსტი და სწორად ასახავს და სხვათა შორის ევროკავშირიც ამბობს იმას, რომ მიუხედავად იმისა, რა რეკომენდაციებიც გასცეს პირველ ტურზე არ შესრულდა და პირიქით უკან გადაიდგა ნაბიჯი, იმიტომ რომ დაემატა კიდევ უფრო მეტი პრობლემური საკითხი და სხვათა შორის აღნიშნულია ეს პრემიერის განცხადება, რომელმაც ბრძანა, რომ არც ერთ მუნიციპალიტეტში არ უნდა იყოს ოპოზიციური იმიტომ რომ ვერაფერს გააკეთებსო და ესეც ძალიან ნეგატიურად არის შეფასებული როგორც მოტივაციის ასე ვთქვათ დაკლება ამ მრჩევლისთვის რომ მიეცათ ოპოზიციური პარტიებისთვის. მადლობა ნინო, გიორგი ჭანტური არის ასევე ჩვენთან. ბუკა თუ გაქვს კითხვა თუ არა და მე დავსვავ და შემდეგი შეკითხვა მაშინ შენი იყოს. სადამკვირვებლო მისიების თემაზეც მინდა რა თქმა უნდა მოვისმინო შეფასება, მაგრამ ეხა ყველაზე მეტად მაინტერესებს ის როგორი ფრუსტრირებულიც არის ხო ადამიანთა ნაწილი და მართლაც მოლოდინი იყო ალბათ სრულიად სხვა საზოგადოებაში და შედეგი დადგა სრულიად სხვა. არჩევნების მიმართ დამოკიდებულება შეცვლილია თუ არა, როგორ ფიქრობთ გიორგი შენ და რა არის ის რაც შედარებით უფრო ბრძოლის უნარიანს გახდის კიდე აი ასე დაღლილ ამდენი მოტყუებით, ამდენი დაშინებით, ამდენი ბრძოლით, იმიტომ რომ ყველა არჩევნები გამოდის რომ არის ბრძოლა და არა არჩევნები. იმის მაგიროთ რომ მივდიოდეთ წყნარად, ვაძლევდეთ ხმას, მოვდიოდეთ, ველოდებოდეთ შედეგებს, რაღაც საოცარ ბრძოლაში გვიწევს ყოფნა ყველას, როგორც მედიას, ისე საზოგადოებას. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ამ ყველაფრის ფონზე რაც ხდება საქართველოს მესამე პრეზიდენტი 31 დღე არის შიმშილობს და არის გამოკეტილი და რომლის უფლებები იღება არ ქვია როგორ ვაპირებ მე ისედაც კითხვის და ყველა პატიმარს აქვს უფლება თავისი მითი ხო ნებით და მით უმეტეს ავადმყოფობის შემთხვევაში თუ გადაიხდეს კერძო კლინიკაში გადავიდეს ეს რატომღაც მისთვის არის და ამას აპარავებენ ეგრეთ წოდებული ფრაზებით რომ იცით არის კანონი ყველასთვის კანონია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაც არის აბსოლუტურად ამაზრზენი და მე ერთი რამე მინდა კიდე გავიხსენო რა რომ მე შევა პოლიტიკურ თემებში ისე კარგად ვერ ვერკვევოდე მაგრამ ერთს ვიტყვი უბრალოდ რა აქ ისევ ლაპარაკობთ აი ერთ პარტიულ მმართველობას აქ ის მინუსი რომ რაღაც გაიჟღერა ბოდიში მოვიხსნათ ეს კომპლექსი რა წინა ხელისუფლება უკაცრავად არჩევნების წავიდა გახსოვდეთ ეკრანზე წავიდა წინა ხელისუფლება ერთი პარტია იყო მაგრამ წავიდა არჩევნები ჩატარდა და წავიდა ხო იქ რო ყოფილიყო მრავალპარტიული ასევე კოალიციური ხელისუფლება ამის უფლებას არ ვისცემდნენ და ამიტომ კარგია რომ წავიდა მაგრამ იქ დანაშაულებიც ბევრი იყო გია არა ხო მაგრამ აქ არჩევნებია წავიდათ ხო და ახლა დანაშაულებები იყო ბატონო მაგრამ წავიდა
წავიდა, ხო? იმიტომ რომ იმ ადამიანებს და იმ პარტიას და იმ ხელისუფლებაში მყოფ ადამიანების დიდ ნაწილს შეიძლება ყველას არა, ქონდა სახელმწიფოს განცდა იდეა არსებობდა რაღაც ავაშენოთ და ამ დიდი რაღაცის აშენების გამო იყო დიახის დანაშაულებიც. ამათი დანაშაულები ყველა არის მხოლოდ პირადი. არაფერი სხვა მეტი და 2 და 3 დანაშაულს ვერ მეტყვით წინა ხელისუფლებისას, რომელიც ჩაიდეს იმიტომ რომ სიტყვაზე ვიძახი ხა, აი მარტივ რაღაცას ვამბობ. 2020-ში თუ 5-ში თქვა, სააკაშვილო 3-ში თქვა, ჩასარეცხები. დღემდე ყველა ამას იძახის, უკაცრავად და ჟურნალისტები. გამოვიდა თეა წულუკიანი და ლეში ჭამიები ხართო ყველას გითხრა. და მეორე დღეს არავის არ გაუმეორებია, მაპატიეთ. 2003 წლიდან დაიწყო პროპაგანდა საწინააღმდეგო მათი. 2012-ში ესენი მოვიდნენ და გასუსულები ვართ, ხმა არ მოგვიღია არასოდეს ამაზე. თან დიდი ბოდიში. ყველა გადაცემა იწყება იმითი, ხო ისინიც არ ვარგოდნენ და ესენიც ცუდები არიან. ბოდიში არ არის ეს ესე. არ არის ესე. სანამ ამას არ ვიძა, ან ვართ ყველანი ერთად და ვართ აი ამ საშინელი მონსტრის, რომელსაც არანაირი ინტერესი ამ ქვეყნის არ აქვს, ხალხო. ეგ დაივიწყეთ რომელიმე მათგან სახელები და გვარები გაიხსენეთ და მათ სახელებზე შეხედეთ რომ ისტორია არისიან საქართველოს გეოპოლიტიკის გაგნებაში არიან საერთოდ სოფლიოში რა ხდება რაზეა საერთოდ საუბარი ხალხმა დავით გარეჯი მოიფიქრეს მოიგონეს 1 წლის წინ და რო კითხო ეხლა რომ სად არის უკაცრავ 1 წელი რამე ქენი თქვენ და მოტრიალდება და წავა როდესაც ადამიანს პოლიციელს ეუბნებით ნახე ეგერ ფულს არ იგებენ და პრესცენტრს დაუკავშირდეთ რომ გეუბნება აქ რამეზე საერთოდ როგორ ლაპარაკობ შეადარეთ თუნდაც მაშინდელი პატრული და ეხანდელი პატრულის თანამშრომლები ერთმანეთს მაპატიეთ მაგრამ აქამდე მივდივართ და კიდე როცა ვლაპარაკობთ იცით რა ისინიც ჩვენი ძალიან დიდი ბოდიში რა აი იმაში მაგიდის ქვეშ შემძვარის 6 თუ 5 ქალბატონი მაპატიეთ არ არის საქართველო რა ჩემთვის რა ბოდიში ვიხდი არ არია თანაბარი რა ჩემთან რა მაპატიეთ ვერ ახართ ქალბატონებო თანაბრები ვერც იმათი ოჯახის წევრები ვერ ახართ თანაბრები ჩემთან და ბევრ ჩემნაირთან რა იმიტომ მაგიდის ქვემოთ არ უნდა შეაძღინო შენი დედიკო იმიტომ რომ სახში 50 ლარი მოგიტანოს ბოდიში ვიხდი ეგ ეგრეა და აი ეგ სანამ ესეთი ვაიმე ხო ისი მხარე აქეთან მხარე ორივე სამი არ გამოდის ესე ხალხო არ არის ეს ესე კიდევ ერთხელ ვიძახი იმ დღეს ვაკეთებდით რაღაცა უნდა გამეკეთებინა რაღაც ლოგივი 50 ბრალდება ჩამოვწერეთ წინა ხელისუფლების მიმართ და დავიწყე რომელიც თვლიყო წაშა შემჩა 5 ნაღდი 5 და ესეთი და ბობულა დანაშაული შემჩა დანარჩენი 55 უბრალოდ არ არსებული არის დღემდე ამას იძახიან და როცა ვიძახით რომ აგერ გიორგი იმას თქვა ფეხი წაუსტება უკაცრავად ანტირუსული მიტინგი დაალბიეს თვალები და ანტირუსული პრორუსული რომ დაერბიათ სადღაც შეიძლება რაღაც ანტირუსული ხალხი გამოვიდა არა რუსეთს იძახდნენ და იმათ თვალები დათხა მეტი რაღა ფეხი უნდა გადაუბრუნდეთ უკაცრავად რა და კიდევ ერთი რაღაცა რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანია და სანამ ამაზე არ წავალ და სანამ აი ამ შექმნილ მითებს არ დავაგებ დღემდე ვიღაცა გამოდის და 2008-ში გარბოდნენ საზღვარზე 17-ჯერ აუფრიალებს ვინ გარბოდა და სად გარბოდა და მართლა დასვენება წასული 5 და 6 წელი ჩამოდიოდნენ აქეთკენ. რისი ბრალია ეს ყველაფერი, გია? ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ ამის გამო, რა უკაცრავ უყვებ და ხო იცით რა ეს წასულია. 2003 წლიდან დაიწყეს გრევა და დაიწყეს აი ამ მითების შექმნა, რომელიც გაალაგეს და თითოეულ თქვენთაგანს და მეც მათ შორის სადღაც გულის სიღრმეში ჯერა ბევრი მათგანის. მიუხედავთ იმისა, რომ ვიცით ყუილია. აი ეს განწყობა და ეს განცდა შექმნეს და სანამ ამის დარღვევას არ დავიწყებთ, ნუ ველოდებით იმას, რომ ხალხი დაირანძნა წამოვა. აი ძალიან ახლობელი პატიოსანი კაცი ხო ბიჭო, მაგრამ ისინი რეებს აკეთებდნენ ხო იცი. რეებს აკეთებდა მაჩვენებენ რაღაც ვიღაც ისეთი ვიღაცის პროლოგის ამბობს, რომელსაც საერთოდ არაფერი შეხება ყველაფერს არ ქონიათ. იყო შეცდომები, როგორ აიყო, მაგრამ ძალიან დიდი მოძი პოლიტიკური რაღაც გარკვეული ბიზნეს მისაღწევად კონკრეტული ადამიანის კილერობები აქვს ამათ ჩადენილი. რატო არ მიდიან, რატო არ თმობენ? რა შეადე ფული აქვს, ყველაფერი აქვს. წადი და წამოწეთი შენთვის გემრიელად და იყავი მოვა სხვა ხელისუფლება, მაგრამ ვერ მიდიან უკვე. იცით რატო მარტივადაა საქმე რა. ამათ იმედი იყო ერთი რომ 2013-14 წელს დამთავრდებოდა ნაციონალური მოძრაობა, დამთავრდებოდა ოპოზიცია და მიუშვეს კაფეს და კაფეს მოკლეს შეკვეთილი ყველაფერი გააკეთეს და ეხლა უბრალოდ უკან დასახევი გზა არა აქვს. ესენი არიან მიკუთხეში მიყენებული ადამიანები ძაღლი ცოფიანი, რომელიც იყმინება საშინლად და ძალიან საშიები არის. ეს რაღაცას ვიტყვი კიდე უნდა ამი დავამთავრე. არა, კიდე გვაქვს დრო. რეკლამის შემდეგ კიდე უნდა გავაგრძელო, ამიტომ ყველაფერს ერთ სათქმელში ნუ ვიტყვით. კარგად წამოვიდა ვიტყვი. უკაცრავად ძალიან ბევრი კონკრეტული კომპონენტები არ ეწყინო, აი ძალიან მიყვარან თითოეული მათგანი, მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში. როდესაც ბევრი იძახის, აი 16 წლამდე სანამ კოალიცია იყო, მანამდე
16 წლამდე იყო, როდესაც იმაში ბიბლიოთეკასთან ცხვირპირი დაამტვრიეს ოპოზიციონერებს და ჩიორა თაქთაქიში ცხვირი დაუნგრიეს. უკაცრავად და მაშინ იყვნენ ის ადამიანებიც იქიდან და ხმა მათი მე არ მახსოვს ძალიან დიდი ბოდიში ყველა მათთაგანთან. მაშინ იყო, როდესაც სპეცრაზმელები ჩვეულებრივად გაისტუმრეს ამ ქვეყნიდან. 7 კაცი უბრალოდ რუსეთის დავალებით ყავდა მოკლული აი ამათ და ხმარავის არ მოუღია ძალიან დიდი ბოდიში რა. ხმარავის არ მოუღია კოალიციის წევრები ვიყოთ ყველა 16-მდე იყო ბრწყინვალე. არ იყო ბრწყინვალე, თავიდანვე იყო ის, რაც იყო. ესია და მორჩა. მე ერთადერთი რაც მიხარია. ჩვენი დანაშაული ბუამოდის ძახილი, ჩვენ ისე გულურები ვართ, რომ გვეშინია. ჩვენ ეს დავიჯერეთ. შინდები და შესაბამისად ვართ ეს აი უკაც ერთ პატარა ფაქტს ანუ ეს ჩვენი ბრალია, რომ გვაშინებენ ამით ბუამოდის. ხო, მაგრამ შინდები და არ გვაინტერესებს სიმართლე. რაზე აქვს ნიჟილი მიხეილ სააკაშვილს ერთხელ მოაწყვეთ გარჩევა. აი ამოიღე და უბრალოდ ავდგეთ და გავარჩიოთ რა. იმდეს გიორგი იყო გამოსული და ძალიან რასაც თქვა, მაგრამ ნუ არ ვიცი რამდენი მოუყურა, მაგრამ ის რაც არის და რაცაც ედავებიან, მე მაგალითად ფილმი მაქვს, ხო? ერთ-ერთი ავტორი ვარ ეკასთან ერთად, წამალაშვილთან, გავაკეთე ამ პიჯაკების საქმეზე გამოძიება. ხალხო, შეიძლება გული გაგისკდეს, რეები ხდება. გული გაგისკდეთ, უბრალოდ რეები ხდება. შიგნით ისე მე მგონი მართალი ხარ, დროა რომ რაღაც ესეთი შედარებები უფრო თვალსაჩინო რო გახდეს. კიდე ერთხელ ვამბობ, არ ვლაპარაკობ. იმის გამო რომ რუსთავი ორი ხელში ჩაეგდოდა, ელოსი კიწმაიშვილი ალი მკვდარი და მიტრიალებული ყველა კამერა. ვამბობთ, არ ვამბობთ. ისინი დგანან და ვიღაცაზე ვიტკი სადმე რაღაც დაემართა ყველაფერს, აი ქუჩაში ბიჭებს ყავდნენ იძახიან და ეხა ადგეთ და მოდი ჩამოვწეროთ, როგორც მე ჩამოვწერე, აი ეს ბრალდებები და განვიხილოთ თავიდან ბოლომდე ერთი რა მართლა იყო და მართლა იყო ბევრი რაღაცა, ხო? რატო ვიგონებთ ამას ყველაფერს? მე ძალიან დიდ ნაწილს ვთმობ მაგას, მაგრამ მე მგონია რომ რეალურად არ ვთქვათ საერთოდ არანაირ ნაწილს. ყველა გადაცემაში ვიწყებთ ხოლმე, აი ხა რაღაც კომპლექსი ვაქვს, რომ აი წინებისაც იგივე ხდებოდა და ეხაც იგივე ხდება. ბოდიში წინაზე ორი რამე არ მომხდარა რა. ერთიაც მომხდარა რომ 8 წლის მერე საერთაშორისო მოდი ესე ვთქვათ, გარკვეულად დაუწერელი სტანდარტია, რომ ორი არჩევნების მერე ხელისუფლები მიდიან, დათმო იმათ, თუმცა მეწმუნე თუ იმდენი ძალა გააშათ, რომ ნახდაც გაუკეთებდნენ მობილიზაციას, მაგრამ რა მოხდებოდა? როგორ მოიქცეოდა მაშინელი ოპოზიცია? აი ამის წარმოდგენაც არ მინდა რა მოხდებოდა, ეს თქვენ კარგად იცით, მათ კარგად იციან, აქეთ ვინდგან, აქეთ დგას ხალხი, ვისაც მართლა სიმშვიდე უნდა, მართლა სიწყნალე უნდა, მართლა ქვეყნის შენება უნდა, მართლა რაღაც კარგი უნდა. და ამიტომ იყო, რომ ჩვენ ასე არ ვაკეთებთ და ჩვენ არ ვამბობთ, რომ იცით, ჩვენს მე რაც მოხდება ფეხებზე მკიდია, ქვაქვაზე ნუ დარჩენილა ამ გახსოვთ მიტინგები არ გვეშინია და ვკითხე ორგანიზატორს არ გვეშინია რატო როცა წერან თქვი რომ შიშია ქვეყანაში არ ვიციო თქვა მე ქართველი კაცი ვარ და არ მეშინია ნიშნავს რომ ფეხებზე მკიდია რა მოხდება მომავალში აი მაგას ნიშნავს როცა მიტინგზე ამითი გამოდიხარ და ჩვენ ამას არ ვაკეთებ და ამითი ნუ ვასარგებლებთ კი ბატონო არა არავის არასარგებლებს უბრალოდ ასემილია რომ არის ეხლა ეს 50 რომელი დანაშაული ნახე შენ არ ვიცი სიმართლე რო გითხრა მაგრამ ახლა იმ 5 დანაშაულში შეიძლება ისეთი ძალიან მძიმე დანაშაულები იყოს რომლის გულისთვისაც ხალხმა თავისი განაჩენი 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებას გამოუტანა ეს ერთი მეორე ერთპარტიულობის კომპლექსი იმიტომაც გვაქვს რეალურად რომ საბოლოო ჯამში ეს ერთი პარტია იღებს ყველაფერს ძალაუფლებას ხელში იღებს და ბოლომდე ირყნება თვითონ ჩემზე კარგად იციან ეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და მესამე გასწორება ისე რომ ყველაზე გამიზნული დოქნებაში არის ბატონო მე პატივისცემით, მაგრამ ბევრჯერ მოვიტეხეთ ერთ პარტიასთან ისერი, ამიტომ მრავალპარტიული ჯობია, ევროპული მოდელი ჯობია თქო. რაც არის იდეალურად ასე ვიფიქროთ, გეთახმები რომ ჯობია, მე ვუყავ ვიტახე რომ ის ერთ პარტიული წავიდა და ეს პარტიული არ ვიცი. სწორედ აი ამ გამოცდილების გამო მიმაჩნია რო არ ვიყოთ დამოკიდებული იმაზე, ვის ეყოფა იმისი სახელმწიფოებრივი ცნობიერება, რომ წავიდეს თუნდაც ორი ვადის მერე არჩევნებით, ამას რო არ უცადოთ, იქნებ დამთავრდეს. აი სწორედ ეს უნდა შევაგნებინოთ. საზოგადოების სწორედ აი იმ ნაწილს რომელსაც ჯერ კიდე ვერ აქვს ეს გათვითცნობიერებული რომ იქნებ დავამთავრდა არც ერთ პარტიას არ კონდეს უმრავლესობა და სჭირდებოდეს კოალიცია რომ მართოს ხელისუფლება დაბალანსებულად რომ კიდევ არ ვიყოთ ვიღაცის კეთილნებაზე რომ ორი ვადის მერე დაიხუროს გუდი წავიდეს ნახეთ რომ ხან ეს ამართლებს ხან არ მიდის ორი ვადის მერე კი ბატონო გეთახმები
დათოს გადააწოდე მიკროფონი. დათო, გასაგებია კოალიცია გვინდა, იმიტომ რომ მართლაც მიუხვდით წინა ხელისუფლება, ამჟამინდელი ხელისუფლება, რომელიც არ მიდის, მიუხედავად იმისა, რომ ხალხი აძლევს მის წინააღმდეგ ხმას, ის მაინც არ მიდის, მაგრამ კოალიციამ ნამდვილად იმუშავა. ფაქტია, იმიტომ რომ პირველი ტურის შემდეგ მეორე ტურებზეც ბევრად მეტი ხალხის მივიდა და მხარდაჭერაც თითქოს მეტი გამოიხატა, მაგრამ მაინც არაფერი შეიცვალა. აი, რა გზა რჩება შესაძლებლად, ეს მაინტერესებს. დათოს ვკითხავ, დაგვრჩა დიტოსთანაც უნდა გადავიდრე დიმიტრი ტატიშვილთან, მაგრამ და ბატონი ვილი. აუცილებლად, ოღონდ ისევ რეკლამა გვექნება მცირე და შემდეგ დავბრუნდებით ისევ რეკლამის შემდეგ, დათო. აი უახლესი ისტორიის ექსკურსი რო არ გავაგრძელოთ, დღევანდელ ვითარებას დაუბრუნდეთ, ის არის ძალიან დრამატული ორი მიზეზის გამო. ერთია, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი არის დაღუპვის ზღვარზე და არაფერი არ ხდება, ხო? და მეორე, რომ არჩევანი არის წართმეული და ამაზე ძვირფასი დემოკრატიებში არაფერი არ არსებობს, ხო? და აი დასაწყისში გიორგი, ხო, თქვა, რომ ეგრეთ წოდებული ხელისუფლებაო. კი, დაუბრუნდით ვითარებაში, როდესაც საქართველოს ხელისუფლება არის ეგრეთ წოდებული. ლეგიტიმურობა მას არ აქვს. იმიტომ რომ ის პროცენტი რაც დაიწერა, ამაზე ბევრი ითქვა, ძალიან ბევრი არგუმენტია. ხო, შეიძლება ისიც დავამატოთ, რომ ახლა ჩვენ რო ნორმალური ქვეყანა ვიყოთ, საერთოდ არავის ეჭვი არ შეეპარებოდა, რომ არჩევნებში რაღაც სერიოზული ის არის, დანაშაული ჩადენილი არჩევნების დროს, იმიტომ რომ ყველა გამოკითხვით მოსახლეობის უმრავლესობა თვლის, რომ ქვეყანა მიდის არასწორი გზით, რომ ეკონომიკაში რეგრესია, რომ ხელისუფლების დაპირებები არ შესრულდა და მერე უცებ ესე იგი 50-ზე მეტ სიღებს ხმას არ ხდება ასეთი რამე, ხო? და ნუ მით უმეტეს რომ ფაქტები არის უამრავი, ინფორმაციები გვაქვს და შეფასებები რაც ახსენეთ. ამ ვითარებაში რა უნდა გაკეთდეს? მე მგონია, რამდენადაც არაორდინალურია ვითარება, იმდენად არაორდინალური ნაბიჯები არის საჭირო. ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერი რაც ითქვა, მათ შორის პარტიების მშენებლობაში ახალი სიახლე, რაღაცა ასე ვთქვათ ნაბიჯების მოძებნა გადადგმა, მაგრამ დრო არ ითმენს. და მე მგონია რაღაც კიდევ სხვა არის, გარდა იმ საპროტესტო მანიფესტაციებისა, რომელსაც რა თქმა უნდა კონდეს ადგილი. მე ვფიქრობ, რომ აი რა არის ეს სხვა? მე ვფიქრობ, რომ დაბრუნდა აი სერიოზული ბოიკოტის გამოცხადების დრო. ხელისუფლების არალეგიტიმურობას ხაზი უნდა გაესვას იმით, რომ ყველა ამ არჩევით თანამდებობაზე, სადაც არის ოპოზიცია, მან უნდა გამოაცხადოს ბოიკოტი, დატოვოს ეს ორგანოები, როგორც არალეგიტიმური და ამავე დროს შექმნას ცალკე არსებული წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც იქნება ჩემთვის ახალი ხელისუფლების ჩანასახი. რაც არ უნდა რისკები ახლდეს ამას, იმ რისკის წინაშეც ეხლა ვართ, როცა მოგპარეს არჩევნები, ნამდვილად ვერ გაუთანაბრდება. მერე ამ უკვე ახალმა წარმომადგენლობითმა ორგანომ უნდა იმუშაოს თავის ლეგიტიმიზმზე საერთაშორისო დონეზეც და გარწმუნებთ, რომ ეს მიღწევადია, თუ კი ამის ნება და ენერგია იქნება გამოხატული და სწორედ ეს შეარყევს ამ არალეგიტიმურ ხელისუფლებას ძალიან სერიოზულად. იმ მანიფესტაციებთან ერთად. ამაზე გავაგრძელოთ საუბარი, რეკლამა გვაქვს, ხანმოკლე რეკლამა, კვლავ ისევ ჩვენ სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით, იმიტომ რომ კიდევ არის ბევრი კითხვა, რაზეც მინდა თქვენთან ვისაუბრო და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, გავაგრძელებთ საუბარს. სპორტის დღეები კრისტალბეტზე. რასაც